მას შემდეგ რაც მუჰამადმა იასრიბში მოკავშირეები შეიძინა, მოხდა მექელი მუსლიმების თანდათანობითი გადასვლა იასრიბში, ისინი გადადიოდნენ მცირე ჯგუფებით. თავად მუჰამადი კი იასრიბში შევიდა 622 წლის 20 ან 24 სექტემბერს. ეს გადასახლება აღინიშნება არაბული ტერმინით ჰიჯრა. ის საფუძვლად დაედო მუსლიმურ წელთაღრიცხვას. ამასთან მითითება ჰიჯრამდე აღნიშნავდა წინამავალ პერიოდს, ხოლო ჰიჯრით პერიოდს ჰიჯრის შემდეგ. იასრიბს მუჰამადის გადასახლების შემდეგ ეწოდა წინასწარმეტყველის მოციქულის ქალაქი მადინათ ან ნაბი, ან მოკლედ მადინა, იგივე მედინა. ჰიჯრას შემდეგ იწყება მუჰამადის მოღვაწეობის შემდეგები ეტაპი, მედინას პერიოდი 622-622 წლები. სწორედ მედინის პერიოდში ჩაეყარა საფუძველი არაბულ ისლამური სახელმწიფოს ჩამოყალიბებას და მედინის ოაზისის პოლიტიკური გაერთიანება გახდა ამ სახელმწიფოს ჩანასახი. მუჰამადი იყო ედოულად უკვე არამხოლოდ მოციქული, არამედ იგი იყო კანონმდებელიც, იგი იყო ასევე მხედართმთავარიც. მოწმუნეთა ახალი გაერთიანების შესაქმნელად მოციქულის ერთ-ერთი პირველი მნიშვნელოვანი აქტი იყო მექიდან გადმოსახლებულთა, ანუ მუჰაჯირთა და ადგილობრივ მუსლიმთა, ანსართა დაკავშირება დაძმობილების, ეგრეთ წოდებული დაძმობილების ინსტიტუტით. მუჰამადისა და მისი ქადაგებისადმი იასრიბელების დამოკიდებულება არაერთგვაროვანი იყო. ერთი მხრივ, ყველა არაბულმა ტომმა ფორმალურად მიიღო ისლამი, ხოლო მეორე მხრივ, აუსისა და ხაჯზაჯის ტომებს შორის იყვნენ ისეთებიც, რომელთა ერთგულება მუჰამადისადმი და რელიგიური გულმოდგინება არ იყო ასე თუ ისე სანდო, და ისინი ყურანში მოხსენიებული არიან როგორც პიმოთნეები, ფარისევლები. ისინი მხოლოდ გარეგნულად აღიარებდნენ ისლამს, ფავლად კი მოქმედებდნენ მოციქულის წინააღმდეგ. უფრო სერიოზული იყო ოპოზიცია იუდეველთა მხრიდან, რომელთაც აცნეს ზოგადად მუჰამადის სამოციქულო მისია. ამას დაემატა ეკონომიკური მიზეზიც. იასრიბის მთავარი სავაჭრო ცენტრი იყო ბაზარი იუდეველური ტომის სამფლობელოებში. აქ ვაჭრობაზე უფლების მოსაპოვებლად საჭირო იყო სპეციალური გადასახადის გადახდა. და მუჰამადმა შექმნა დააარსა ახალი ბაზარი, სადაც ასეთი გადასახადი უკვე არ არსებობდა და ბუნებრივად იუდეველებს მოუსპო აი ამ სფეროში მონოპოლია. მედინის თემი მუჰამადის ხელმძღვანელობით გახდა მუსლიმური სახელმწიფოს საფუძველი, ხოლო მისი კანონების კრებული მედინის თემისათვის წარმოადგენდა ისლამური სახელმწიფოს პირველ კონსტიტუციას. სწორედ მედინის პერიოდში ჩაეყარა საფუძველი არაბეთის ნახევარკუნძულის ტომების გაერთიანებას, რომელმაც სათავე დაუღო სწორედ აი ამ სახელმწიფოს. მედინაში მოწმუნეთა თემმა მიიღო ორგანიზებული ფორმა, აშენდა პირველი მეჩეთი, ეს იყო უბრალო სახლი ეზოთი, რომელიც უკავშირდებოდა მუჰამადის სახლს, და ხაზგასასმელია, რომ მეჩეთი იყო არამხოლოდ ლოცვის ადგილი, არამედ საზოგადოებრივი შეკრებისა და მიღებების, მაგალითად ელჩების მიღების ადგილი. ლოცვას უძღვებოდა თვითონ მუჰამადი, ან მის შემდგომ აბუბაქრი და უმარი, მისი მიმდევრები. საინტერესოა, რომ ლოცვის მიმართულება შეიცვალა, თავდაპირველად იყო იერუსალიმი და მის ნაცვლად გახდა ქააბა, ესე იგი მექა თავისთავად, და ქააბამ უკვე განსაკუთრებული ადგილი დაიკავა ამ ახალ რელიგიაში. დანიშნული იქნა პირველი მუეძინიც, რომელიც წარმოთქვამდა მოწოდებას ლოცვისაკენ. მუჰამადი ამტკიცებდა, რომ ისლამის მოძღვრება არ ეწინააღმდეგებოდა უფრო ადრე გავრცელებულ მონოთეისტურ რელიგიებს, იუდაიზმსა და ქრისტიანობას. ამიტომ მხოლოდ განამტკიცებდა და აზუსტებდა მათ. თუმცა მედინაში მოხდა მუსლიმთა საბოლოო გამოყოფა ამ მონოთეისტურ რელიგიების წარმომადგენელი, ეგრეთ წოდებული წერილის ხალხისაგან. მუჰამადმა თავდაპირველად კავშირი გაწყვიტა იუდევლებთან, ხოლო შემდეგ ქრისტიანებთანაც, რადგან ის აცნეს ერთმა და მეორემ მოციქულად. თავის ქადაგებებში მუჰამადი კითხავდა იუდევლებსა და ქრისტიანებს ჭეშმარიტი მოძღვრების დამახინჯებისათვის. შეიცვალა მარხვის წესიც და ყოველდღიური ლოცვების ოდენობა. საზოგადო ლოცვის დღე გამოცხადდა პარასკევი, ვთქვათ, ქრისტიანული შაბათი, იუდეული და ქრისტიანული შაბათისა და კვირის საწინააღმდეგოდ. დაწესდა სავალდებულო მოწყალება ზაქათი, რომლითაც ივსებოდა მუსლიმთა საერთო ხაზინა.
შეიქმნა რელიგიური წესების კომპლექსი, რომელიც ეფუძნებოდა საკუთრივ არაბულ რელიგიურ კულტურულ პარადიგმებს. ჩამოყალიბდა მუსლიმური თემი, რომელსაც ეწოდა უმბა, რომელსაც გაერთიანება ხდებოდა არა სისხლით ნათესაობის, არამედ რელიგიისადმი, ისლამისადმი კუთვნილების მიხედვით. განისაზღვრა აკრძალვები და ნებადართული ქმედებები. ამდენად ისლამი გახდა დამოუკიდებელი რელიგია. მუჰამადის მიერ მედინაში ჩამოყალიბებული მუსლიმური თემის გამტკიცებისა და გაფართოების ერთ-ერთი ძირითადი ფორმა იყო ჯიჰადი, საღვთო ომი. ამ შემთხვევაში ის უპირველეს ყოვლისა გულისხმობდა შეიარაღებულ ბრძოლას მექელი უწმინოების წინააღმდეგ. ყურანში არის მოწოდება მუჰამადისადმი ებრძოლოს უწმინოებსა და ფარისევლებს, იყოს სასტიკი მათ მიმართ. მუჰამადი მექას განიხილავდა როგორც წარმართების მიერ დაკავებულ საკულტო ცენტრს და თანდათანობით უახლოვდებოდა თავის საბოლოო მიზნას მექაში დამკვიდრებას. ჰიჯრიდან 7 თვის შემდეგ 623 წელს მუჰამადმა განახორციელა რამდენიმე თავდასხმა მექელთა სავაჭრო ქარავნებზე, მაგრამ პირველი დიდი ბრძოლა წარმართი მექელების წინააღმდეგ მოხდა 624 წლის 17 მარტს ბადრის ჭებთან. ბადრთან ბრძოლას დიდი მნიშვნელობა ჰქონდა არამარტო პოლიტიკური, არამედ ეკონომიკური თვალსაზრისითაც. მუსლიმებმა ბრწყინვალე გამარჯვება მოიპოვეს და დიდი ნადავლი იგდეს ხელთ. მუსლიმი სამართლისმცოდნეები ნადავლის განაწილების წესის შემოღებას სწორედ აი ბადრის ბრძოლას უკავშირებდნენ. და წინა ისლამ ხანასთან შედარებით ერთ-ერთი სერიოზული ცვლილებები ორი არის და პრინციპში ეს არის მონაწილეთა წილის გაზდა 4/5-დან 4/5-მდე და მუჰამადის წილის შემცირება 2/5-დან 1/5-მდე. ნუ აი ამ წილს ეწოდა შემდეგ ხუმსი. შემდგომ წელს 625 წლის 23 მარტს უჰუდთან გაიმართა მედინასთან ახლოს ბრძოლა. მექელებს სუდად ბუნებრივია შური ეძიათ წინა წლის მარცხისათვის. ეს ბრძოლა მუსლიმებისთვის წარუმატებელი გამოდგა. მუჰამადი თვითონ დაიჭრა და კინაღამ ტყვედაც ჩავარდა, მაგრამ მუჰამადმა შემდეგ გამოაცხადა, რომ ეს იყო ალაჰის ნება და თვითონ ყურანის ერთ-ერთი სურის მიხედვით მოხდა ყველა ბრძოლიდან გაქცეული მუსლიმის შეწყალება. მაგრამ მექელებმა ვერ ისარგებლეს ხათაშორის აი უჰუდის გამარჯვებით და ისინი უკან გაბრუნდნენ და 627 წელს კიდევ ერთხელ გაილაშქრეს მედინის წინააღმდეგ, კალყა შემოარტყეს ქალაქს, მაგრამ ამ შემთხვევაში სპასელი მონი სალმან ალ-ფარისის იდეით მუსლიმებმა თხრილი შემოავლეს მედინას და წყლით აავსეს ეს თხრილი. ეს იყო დაახლოებით 6 კილომეტრიანი თხრილი და რომლის გადალახვაც მუსლიმთათვის ყველაზე სახიფათო ცხენოსანმა ლაშქარმა მექელებისა ვერ მოახერხა. ამდენად მექელები ამ შემთხვევაშიც უკან გაფრთხილდნენ ყოველგვარი შედეგის გარეშე. აი ამ ბრძოლას სწორედ ეწოდა თხრილის, ანუ ხანდაკის ბრძოლა. ხანდაკის ბრძოლის შემდეგ 628 წელს მუჰამადმა განიცხადა მცირე პილიგრიმობის, ანუ უმრას შესულება მექაში 1500 მიმდევრის თანხლებით. მექელებს შეეშინდათ, რომ ეს იყო მხოლოდ საბაბი ქალაქზე თავდასასხმელად და მუჰამადს გზა გადაუყოლეს. მექელებსა და მუსლიმებს შორის დაიწყო მოლაპარაკება და საბოლოოდ დაიდო ეგეთ წოდებული ჰუდაიბიეს ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც რამდენიმე პუნქტი ამ ხელშეკრულებისა. ყოველ შემთხვევაში მთავარი ერთ-ერთი გამოსაყოფი ის არის, რომ სამი დღის მანძილზე შეეძლოთ ქალაქში ყოფნა, მექაში ყოფნა მუჰამადის მიმდევრებს. ხუდაიბიეს ხელშეკრულება გარკვეულ პრივილეგიებს ანიჭებდა მუსლიმებს ზოგადად და ლეგალიზაციას აძლევდა მუჰამადის მდგომარეობას როგორც მუსლიმური თემის მეთაურისა. მექელებმა ის თანასწორად აღიარეს, ოდესაც ხელი მოაწერეს ამ შეთანხმებას. და ის, მაგრამ აქვს ხაზგასასმელი, რომ ის აღიარეს არა ალაჰის მოციქულად, არამედ როგორც პოლიტიკოსად, როგორც თავისი მიმდევრების წინამძღოლად. 629 წელს მუჰამადმა შეკრიბა ჰუდაიბიას ფიცის მონაწილენი და შეასრულა მცირე პილიგრიმობა მექაში, რომელმაც კიდევ უფრო განამტკიცა მუჰამადის პოზიციები. 630 წელს კი საიდუმლოდ მომზადდა კიდევ ერთხელ ლაშქრობა მექაზე. ამა წლის 12 იანვარს მუჰამადმა ბეკა ფაქტობრივად უბრძოლოდ დაიმორჩილა და ეს იყო მუსლიმთათვის უმნიშვნელოვანესი დღე. მექა ამის შედეგად განთავისუფლდა კერპებისაგან.
მუჰამადის ბრძანებით კერპების განადგურება მოხდა მექის მიდამოებშიც, რამაც საბოლოოდ დაადასტურა ისლამის უპირატესობა და მუჰამადის სიძლიერე. ისლამის მოციქულმა ბრძანა აგრეთვე წაეშალათ ქააბას კედლებზე წარმართი ღმერთების ბარელიეფები, მაგრამ გადმოცემით ნება დათო დროებით დაეტოვებინათ იესოს, მარიამის და აბრაამის გამოსახულებები. 630 წლის 30 იანვარს განწმენდილ ტაძარში მუჰამადმა შეასრულა ლოცვა, ემთხვია წმინდა შავქვას და შვიდჯერ შემოუარა ქააბას ტაძარს. შემდეგ მან სიტყვით მიმართა ტაძრის გარშემო შეკრებილებთ და გაუქმდა ყურაიშელთა ყველა წარმართული პრივილეგია ქააბას დაცვისა და პილიგრიმთა წყლით მომარაგების გარდა. მექელებმა, ქალებმა და მამაკაცებმა სხვადასხვა ცალცალკე ერთგულების ფიცი მისცეს მუჰამადს. მექის დაპყრობასა და ისლამიზაციას 630 წელს მოჰყვა არაბეთის ნახევარკუნძულზე მცხოვრები არაბული ტომების მასობრივი ისლამიზაცია და მუსლიმური სახელმწიფოს ფორმირების პროცესი თანდათანობით კიდევ უფრო წინ წავიდა. თუმცა აქვეა, რომ ისლამის მიღებას და მუჰამადის აღიარებას მოციქულად არ შეუცვლია ტომობრივი ორგანიზაციის სტრუქტურა და არ მომხდარა თუნდაც პრიმიტიული ადმინისტრაციული აპარატის ჩამოყალიბება. გაჩნდა მხოლოდ ერთი ახალი ელემენტი, რაც იყო, არ იყო დამახასიათებელი ტომობრივი ორგანიზაციისათვის. ეს იყო გადასახადი. 632 წლისათვის ისლამი მიიღო ყველა ტომმა, ვინც თაყვანს სცემდა ქააბას. ამავე წლის თებერვალში მუჰამადმა შეასრულა ჰაჯი, რომელიც ცნობილია გამოსათხოვარი ჰაჯის სახელი. სწორედ ამ პილიგრიმობის დროს ალახმა მოციქულის საშუალებით მოწმუნეებს გადმოუვლინა ბოლო გამოცხადება. მუჰამადმა წარმოთქვა ქადაგება, რომლის დროსაც განაცხადა, რომ ალახის მიერ მასზე დაკისრებული სამოციქულო მისია დასრულდა. და ამის შემდეგ მუჰამადი უკან გაბრუნდა მედინაში. მუჰამადი გარდაიცვალა მედინაში ხანმოკლე ავადმყოფობის შემდეგ 632 წლის 8 ივნისს. აბუბაქრის მოთხოვნით ის დაკრძალეს მედინაში თავისი ცოლის აიშას სახლში. მოციქულის საფლავი, ჰუჯრა, გახდა მეორე წმინდა ადგილი ქააბას შემდეგ მუსლიმთათვის და ის მოლოცვის ობიექტია. მუჰამადის გარდაცვალება მუსლიმური თემისთვის მოულოდნელი იყო. მართალია, ალახის მოციქული თავის მიმდევრებს გამუდმებით ახსენებდა, რომ ის მხოლოდ ადამიანია, მათ მაინც ჰქონდათ ზებუნებრივი, ასე ვთქვათ, ჩარევისა და მუჰამადის გადარჩენის იმედი, თუმცა მათი იმედები არ გამართლდა. აბუბაქრის სიტყვებით, იმათ, ვინც ემორჩილებით ალახს, დაიიცოდეთ, რომ ალახი ცოცხალია და მუდამ ცოცხალი იქნება, ხოლო მათ, ვინც თაყვანს სცემდა მუჰამადს, დაეშეიტყონ ჩემგან, რომ მუჰამადი გარდაიცვალა. Ну, одиоде სიტყვით დასასულს მუხა ლიტერატურის შესახებ, მუსლიმური ლიტერატურა მუჰამადზე ძალიან ცელი და მრავალფეროვანია. მასში შედის ჰადისები, გადმოცემები მუჰამადის გამონათქვამებისა და საქციელზე, ამის შესახებ ჩვენ შემდგომ ლექციებზე ვისაუბრებთ. მუჰამადის ბიოგრაფიები, სხვადასხვა ნაშრომები მის ღირსებებზე, ლოცვებისა და ლექსების სპეციალური კრებულები, რომლებიც ის განდიდებას, ასე ვთქვათ, ეძნება. სწორედ მუსლიმურ რელიგიურ ლიტერატურაში ჩამოყალიბდა მოციქულის იდეალური სახე, რომელიც მისაბაძი გახდა შემდგომ ყველა მუსლიმისათვის. აი ამით დავასრულოთ პირველი ლექცია.